ლაგოდეხის მერიასა და ნეო უნივერსიტეტს შორის გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში მუნიციპალიტეტის ახალგაზრდების სწავლა დაფინანსდა. ციფრული ტექნოლოგიების მიმართულებით 31 ახალგაზრდამ სქილვილის აკადემიის სასწავლო პროგრამა წარმატებით გაიარა. კურსის საფასური ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის მერიამ სრულად დააფინანსა. მუნიციპალიტეტის ისტორიული მუზეუმის მედიათეკის დარბაზში კურსდამთავრებულების გამოსაშვების ცერემონია გაიმართა. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა ახალგაზრდებს სერტიფიკატები გადასცეს. ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის სრული დაფინანსებით ჩვენმა 31 ახალგაზრდამ ნეო უნივერსიტეტის სქილვილის ბაზაზე გაიარა სხვადასხვა სასწავლო კურსები. ჩვენთვის მნიშვნელოვანია აღნიშნული პროექტის განხორციელება. თანამედროვე ეპოქაში აუცილებელია ჩვენი ახალგაზრდებისათვის შეიქმნას მდგრადი განვითარების საფუძვლები, მუნიციპალიტეტი სამომავლოდაც აპირებს მსგავსი პროექტების განხორციელებას. ლაგოდეხის მერიის სრული დაფინანსებით გავიარე ციფრული მარკეტინგის კურსი სქილვილში. ამ კურსმა მომცა იმის საშუალება, რომ მომავალი პროფესია ამერჩიო, რადგან ციფრული მარკეტინგი არის ერთ-ერთი მოთხოვნადი პროფესია დღევანდელ ბაზარზე და ასევე მაღალანაზღაურებადი. ამ კურსმა მომცა იმის საშუალება, რომ ამერჩია ჩემი მომავალი პროფესია, რადგან ვარ აბიტურიენტი და მიწევს გაწყვეტლების მიღება თუ შემდეგ სამომავლოდ რა პროფესიას ავირჩევ.